კვლევების თანახმად, მრავალი ფაქტორი განაპირობებს დედის გადაწყვეტილებას, აირჩევს ის ძუძუთი გამოკვებოს ახალშობილი თუ ხელოვნურ საკვებს მიანიჭოს უპირატესობა. Ეს ფაქტორები შესაძლოა იყოს ახალშობილისა თუ დედის ჯანმრთელობის მდგომარეობა, ასაკი, სოციოკულტურული გარემო, ოჯახური მდგომარეობა, დასაქმების სტატუსი, ინფორმირებულობა თუ შესაბამისი ცოდნის არსებობა. Ასევე გასათვალისწინებელია მხარდაჭერა საზოგადოების თუ სახელმწიფო დონეზე. Გადაწყვეტილების მიღება განსაკუთრებით რთულია მაშინ, როდესაც მხოლოდ თეორიულ დონეზეა სახელმწიფოს მიერ ძუძუთი კვების იდეა მხარდაჭერილი, ხოლო პრაქტიკაში ქალები უფრო ხშირად აღმოჩნდებიან სრულიად მარტო უცხოენოვან ლიტერატურასთან თუ საზოგადოებაში გავრცელებულ მითებთან და ცრუ წარმოდგენებთან. Პოსამშობიარო პერიოდი ქალებისთვის ძალიან რთულია, ჰორმონები, აი მართლა ჰორმონალური მდგომარეობა დედის ამ დროს ძალიან განსხვავებულია და აუცილებელია ძუძუთი კვების მხარდაჭერა როგორც ოჯახის წევრების მხრიდან, ასევე კლინიკებში. ჩვენს კლინიკებში ლაქტაციის მრჩევლები, ლაქტაციის სპეციალისტები არ არიან. ყველას მოსწონს სამშობიაროში ყველა ექთანს, ყველა ექიმს, რომ ბავშვი ძუძუთი კვებება, მაგრამ არ არსებობს მოკლედ სწორი ინფორმაციის მიწოდება. Უბრალოდ მოსწონთ, რომ დედამ გადაწყვეტა, რომ შვილი ბუნებრივად იკვებს. ლაქტაციის გადაწყვეტილებაზე გავლენა აქვს ნამდვილად სოციალურ გარემოს, თუნდაც დედების, ბებიების რჩევებს, რომლებიც მაინც და მაინც ინფორმირებულები, ანუ ახალი გაიდლაინების მიხედვით არ არიან ხოლმე და ხშირ შემთხვევაში დედებიც, ვინაიდან სწორად არ არიან ინფორმირებულები, გადაწყვეტენ ხოლმე, რომ ხელოვნური საკვებით გამოზარდონ თავიანთი შვილი ამ რჩევების გათვალისწინების საფუძველზე. თავის მხრივ გონიათ, რომ სწორ რჩევებს აძლევენ, მაგრამ ან გამოხდა ხანი, ბევრი დრო გავიდა, ბევრი რაღაცა გადაფასდა, გადამოწმდა, მეპირადად საჯარო სივრცეებში ძალიან თავისუფლად გამომიკვებავ შვილი და ესე უნდა იყოს. იმიტომ რომ სარძევე ჯირკვლები პირველ რიგში ემსახურება ბავშვის კვების მიზანს. Ახალშობილი პირველ დასაწყისში, ანუ ახალშობილობის პერიოდში და განსაკუთრებით პირველ 6 თვეს ძალიან ხშირად იკვებება და ეხა არც ერთი დედა არ არის ვალდებული, იმიტომ რომ ვიღაცას არ მოეწონება ბოდიში მოიხადოს საჯარო სივრცეში კვების გამო, ან გავიდეს, ან ბავშვი აშიმშილოს. ლაქტაცია მხოლოდ ბავშვებს არ ეხმარება, ლაქტაცია სასარგებლო არის ასევე დედებისთვისაც სარძევე ჯირკვლების კიბოსგან თავის დასაცავად. Დედები ყვებიან, რომ ლაქტაცია შრომატევადი საქმეა. შესაძლოა პროცესში თავი იჩინოს სხვადასხვა პრობლემამ თუ გართულებამ. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც არ ფლობს შესაბამის ინფორმაციას, მაგალითად ძუძუთი კვების წესების შესახებ. პრობლემებისა და სირთულეების ერთად გადასალახად ქალები Facebook ჯგუფში ლაქტაცია და განვითარება გაერთიანდნენ. დღესთვის ჯგუფში სულ 25000-მდე წევრია, როგორც საქართველოდან, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან. ისინი ერთმანეთს საკუთარ გამოცდილებას, რჩევებსა და სასარგებლო ინფორმაციას უზიარებენ. ნინო ხაცაკვაძე უკვე 1 წელზე მეტია, რაც ლაქტაციის პროცესშია და ამავდროულად, როგორც ლაქტაციის მრჩეველი, ჯგუფის სხვა წევრებსაც ეხმარება. ნინომ შესაბამისი თეორიული კურსი სტენფორდის უნივერსიტეტში გაიარა. Ყოველთვის ვიძახი, რომ არა ის ჯგუფი, დღეს ჩემი შვილი ხელოვნურ კვებაზე იქნებოდა და მე არ ვიცი ჩემი მენტალური ჯანმრთელობა რა მდგომარეობაში იქნებოდა. Ყოველ სამშობიარო პერიოდი, არა მარტო ჩემთვის, არამედ ყველა დედისთვის არის ძალიან რთული პერიოდი, მხოლოდ ფიზიკური კი არა, ემოციური დატვირთვაც ძალიან დიდია, ამ ხელა პასუხისმგებლობის მიღება ერთ დღეში ფაქტობრივად ორ სხვებიდან გადადიხართ უკვე დედის ეტაპზე და ეს არის საკმაოდ დიდი ემოციური პასუხისმგებლობა და მაგ დროს ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახის, მეგობრების, თვითონ საზოგადოების მხარდაჭერა ქალების მიმართ. მოსამზადებელი პერიოდი ორსულობაში არ გვაქვს დედებს იმისთვის, რომ გავაჩენთ ბავშვს, რაღაცა ელემენტარული ინფორმაცია მაინც გქონდეთ. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ძუძუთი კვება არ ვინმის ესთეტიკაზე, ესთეტიურ გემოვნებაზე, ან სილამაზეზე დაფუძნებული არ არის. ქალს მკერდი იმისთვის ამქრო პირველ რიგში, რომ გამოკვებოს ბავშვი. ეს არის ჩვენი პირველადი ანატომიური უფლება. ბავშვის პირველადი მოთხოვნილება, გამოკვება არის იმაზე ბევრად მნიშვნელოვანი, ვიდრე საზოგადოების დამოკიდებულება მის მიმართ. ძალიან ბევრ ადამიანს ქალს უწევს სამსახურიდან წამოსვლაც კი იმისთვის, რომ ლაქტაცია დაასრულოს და მიიყვანოს, თუნდაც ბავშვი 6 თვემდე. მეზურ დედებს არ უნდა უწევდეთ არც სამსახურიდან წამოსვლა, არც ხელოვნური კვების ყიდვა იმის გამო, რომ არ აქვთ საშუალება გამოკვებენ ბავშვი თუნდაც. ეს სტიგმები და სტერეოტიპები ქალებს, ძალიან ბევრ ქალს აიწულებს, რომ დაანებოს ლაქტაციას თავი.
სახელმწიფოს როლი ლაქტაციის პროცესში, არა მარტო საქართველოში, ზოგადად მსოფლიოში არის ძალიან მნიშვნელოვანი. მხოლოდ ის, რომ გაიდლაინში იყოს ჩაწერილი, რომ ბავშვი ზუსტი ყვება, არის უპირობოდ მნიშვნელოვანი 2 წლამდე არ ქმარა, რადგან უცხოეთში, ძალიან ბევრ ქვეყანაში არის პრაქტიკა, რომ არსებობს დიახ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მშობელთა სკოლა, არსებობს ასევე ლაქტაციის სპეციალისტების ჯგუფი, რომლებიც მშობიარობის შემდეგ ეხმარებიან დედებს. საქართველოში მსგავსი ტიპის არც არანაირი დაწესებულება თუ მოსამზადებელი კურსები არ არსებობს. როგორც მოგეხსენებათ, ლიტერატურა სანწუდა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ სამწუხაროდ ენის ბარიერის გამო ბევრი დედას არ შეუძლია რომ გაეცნოს უცხოურ წყაროებს და ჩვენ ვცდილობთ რომ ეს პრობლემა მაქსიმალურად აღმოფხვრათ. ორსულ ქალს უნდა ჩაუტარდეს სრულფასოვანი კონსულტაცია ზუზუთი კვების საკითხების შესახებ, რათა მან შეძლოს ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღება და შესაბამისი არჩევანის გაკეთება. ანტენატალურ, იგივე ორსულობის პერიოდში სამედიცინო პერსონალის მხრიდან დედების განათლებას, მოტივირებას, თავდაჯერებულობაზე მუშაობას პირდაპირი კავშირი აქვს ზუზუთი კვების შემთხვევების ზრდასთან. გამომდინარე იმ ფაქტიდან, რომ ყველა სამშობიარო სახლში ერთნაირად არ ხდება ზუზუთი კვების პროცესების მართვა, ხშირია შემთხვევები, როდესაც უკვე პოსტსამშობიარო პერიოდში პედიატრები დედებთან ერთად ცდილობენ ერთად გადალახონ რიგი პრობლემები და სირთულეები. ზუზუთი კვება მოგეხსენებათ, რომ იმდენად მნიშვნელოვანია, წლების განმავლობაში მეცნიერები ცდილობდნენ, რომ რაღაც შეექმნათ მისი მსგავსი იდენტური, მაგრამ სრული იდენტურობა რა თქმა უნდა ვერ მოხერხდა. ზუზუთი კვების პოპულარიზება აუცილებლად უნდა მოხდეს და კიდევ ის რომ აუცილებელია, უნდა მოხდეს ჯერ კიდევ ორსულობის პერიოდში. უნდა მუშაობდნენ მათთან როგორც მედები, უნდა მუშაობდნენ გინეკოლოგებიც. ფსიქოლოგიურად უნდა ემზადებოდეს დედა. უნდა იყოს აუცილებლად მე ასე ვთვლი, ორსული დედების წინასწარი სკოლა, რომელიც მოამზადებს მათ, აი როგორც საზღვარგარეთ ხდება, არის ასეთი სკოლები, რომლებიც ამზადებენ მათ და მათ ფართოდ იციან. როგორც ის მნიშვნელობა, ასევე ზუზუთი კვების მნიშვნელობა მათი ორგანიზმისთვის რა სარგებლობა მოაქვს. სარგებლობა მოაქვს როგორც ბავშვის ორგანიზმისთვის, ასე დედის ორგანიზმისთვის და ასევე საკმაოდ დიდი მნიშვნელობა ენიჭება ოჯახის ეკონომიურ ბიუჯეტს, იმიტომ რომ მოიხსენებათ ეს ხელოვნური საკვებები საკმაოდ ძვირია და მაშინ როდესაც დედა უფასოდ აძლევს თავის შვილს ამ შესანიშნავ საკვებს, რომელთანაც ვერც ერთი ხელოვნური საკვები ვერ მივა. იცით რა არის კიდევ, რომ არ იცის დედა რძე ყოფნის თუ არა ბავშვს, დასაწყისში ძალიან დაბნეულები არიან. ამიტომ არსებობს ასეთი საკონტროლო აწონა, რომელსაც ჩვენ მე ხშირად ვაკეთებ ხოლმე ადგილზე, ესე იგი წონი ბავშვს ყვებამდე, შემდეგ ვაჯენ მეორე ოთახში, სპეციალური ოთახი მაქვს, სადაც ბავშვს ყვებავს 15-20 წუთის განმავლობაში, 9 საათი შეიძლება და შემდეგ წონი ბავშვს. და უკვე მე მეუბნები დედას, ყოფნის თუ არა ძუძუ, საჭიროა თუ არა გააქტიუროს მან თავისი ყვება. სულ მეუბნებიან, ვაიმე ექიმო, იცით მე არ ვიცი ყოფნის თუ არა ჩემ შვილს ძუძუ. ეს პირველ რიგში ხდება იმით, რომ 8 ჯერ მაიც უნდა შარდავდეს ბავშვი და როდესაც პამპერსი იცვლება, ამასაც ვასწავლი მე, როდესაც პამპერსი იცვლება, პამპერსი ოდნავსველი კი არა, უნდა მძიმე იყოს საკმაოდ, იმიტომ რომ რძე, დედის რძე, ყველას დიდი რაოდენობით წყალს შეიცავს, 70% სითხეს შეიცავს და ამიტომ თუ პამპერსი არის მსუბუქი, ამ შემთხვევაში მეუბნები მას, ვასწავლი, რომ უკვე უნდა განგაში ატეხოს, უნდა ჭამოს, იკვებოს კარგად, უნდა იძინოს, დაისვენოს, რომ ყველანაირად შეუწყოს ხელი ზუზუთი კვებას. გარდა იმისა, რომ არ არსებობს ანტენატალური მოსამზადებელი კურსები, ხშირად იკვეთება კომერციული ინტერესებით. საქართველოს პარლამენტმა 1999 წელს მიიღო კანონი ბავშვთა ბუნებრივი კვების დაცვისა და ხელშეწყობის ხელოვნური საკვების მოხმარების შესახებ, რომელიც კრძალავს ხელოვნური კვების პროდუქტების ნებისმიერი სახით რეკლამირებას, გამონაკლის წარმოადგენს დამატებითი საკვები, თუმცა კვლავ დგას საჭიროება ამოქმედდეს კანონის აღსრულების მექანიზმები და განხორციელდეს მასზე მონიტორინგი. ბავშვთა ხელოვნური კვება დედები კრიზისის ზღვარზე. ნათია ქარჩილაძე მუშაობდა კვლევით სტატიაზე. ნათიას ნაშრომში მიმოხილულია ისეთი თემები, როგორიცაა დედობა, ზრუნვის შრომა, კომერციული ინტერესები და სახელმწიფოს წყობრი პოლიტიკის არარსებობა. საქართველოში არსებობს ჩანაწერი კონსტიტუციაში 29 მუხლი, სადაც ნათქვამია, რომ როცა საუბრობ ბავშვთა ხელოვნურ საკვებზე, შენ აუცილებლად უნდა ახსენო ის, რომ ზუზუთი კვება არის უპირატესი და შეუცვლელი ბავშვისთვის და დედისთვის. თუმცა ეს რა თქმა უნდა ვერ სრულდება იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად კლინიკები არიან ის მთავარი ორგანოები, რომლებიც ლობირებას უწევენ ბავშვთა ხელოვნურ საკვებს. ჩემი რესპონდენტები ამბობდნენ, რომ
ხშირად ექიმებს შემოუთავაზებიან, რომ ხომარჯობია, რომ ხელოვნური საკვები ან დაუმატოთ, ან ჩავანაცვლოთ. Ძალიან ბევრი შემთხვევაა, როცა დედა ხარ, გამოუცდელი ხარ და შენ უბრალოდ ინფორმაცია არ გაქვს იმის შესახებ, როგორი პროცესია ეს. Ანუ კლინიკა იმის ნაცვლად, რომ შენ დაგეხმაროს, ყველა საჭირო ინფორმაცია მოგაწოდოს, გთავაზობს აუცილებლად ბავშვთა ხელოვნურ საკვებს. ბავშვთა ხელოვნური საკვები, რა თქმა უნდა, ან თავისი არსით, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სანამ მას გამოიგონებდნენ, ძალიან ბევრი ბავშვი შეიძლება დაღუპულიყო იმის გამო, რომ თქვათ, არ ქონდა დედის რძე, იმის გამო, რომ ზოგიერთ ქალს არ აქვს რძე. მაგრამ დღეს მან მახინჯის სახე მიიღო, დაახლოებით 20 ინტერვიუდან 10 ისეთი რესპონდენტი ყავდა, ვისაც ბავშვი ხელოვნურ საკვებზე ყავს, იმის გამო, რომ ქალებს ხშირად მარტო უწევთ პრობლემებთან გამკლავება, მარტო ზრდიან თავიანთ შვილებს, მარტო უწევთ საკუთარი თავისთვის დაჭრის გამზადება, ბავშვის მოვლა, სახლის დალაგება და ასე შემდეგ. ხშირად ისინი რაღაც პოსტსამშობიარო დეპრესიას აწყდებიან, ან მალნუტრიციას, მათ არ შეუძლიათ გამოიკვებონ ისე, რომ საკუთარი შვილისთვის რძე გამოიმუშაონ, ასე ვთქვათ. ხალის არჩევანია, რა თქმა უნდა. ბავშვს უდუდი გამოკვებავს, თუ ფორმულას აირჩევს, ანუ ხელოვნურ საკვებს, ბავშვის ხელოვნურ საკვებს. თუმცა ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს რაღაც მწყობრი პოლიტიკა. ანუ მეორე მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ექიმების ანაზღაურება იყოს შესაბამისი, რომ მათ არ მოუნდეთ და არ გააკეთონ ის, რასაც დღეს აკეთებენ. ამიტომ სახელმწიფო ჩართულობა არის გადამწყვეტი. დედებისა და ახალშობილებისათვის ჯანსაღი, უსაფრთხო, დაცული გარემოს უზრუნველსაყოფად მნიშვნელოვანი როლი ენიჭება სოციოკულტურულ ფაქტორებს. ქალებს დედობასთან ერთად ხშირად სხვადასხვა სოციალური როლისა და პასუხისმგებლობის შეთავსება უწევთ. ქალების სურვილებსა და გადაწყვეტილებებს საზოგადოების მხრიდან ნაკლებად აქვს მხარდაჭერა. უფრო ხშირად ისინი დაცინვისა და დისკრიმინაციის ობიექტები ხდებიან. ყველა სიტუაციაში აღმოჩნდება ისე, რომ ქალი გადაწყვეტს, რომ გამოკვებოს ძუძუთი, თუ გადაწყვეტს, რომ აირჩიოს ფორმულა, თუ არ გადაწყვეტს, მაგრამ იძულებულია რომელიმე ერთ-ერთი აირჩიოს. ყველა სიტუაციაში ქალის გადაწყვეტილებებს თუ იძულებით არჩევანს საზოგადოებრივი მხარდაჭერა არ აქვს, თითქოს სირცხვილია. წესით და რიგით დედობის ინსტიტუტი საკრალიზებულია და ვამბობთ, რომ ამაზე მნიშვნელოვანი საქმე ქალს არ აქვს და ამავდროულად ეს ეჯახება ქალის როგორც სექსუალური ობიექტის აღქმის საკითხს. აქედან გამომდინარე ვფიქრობ მე, რომ ეს ორი ხატი, როგორც დედაწმინდანი და ქალი როგორც სექსუალური ობიექტი, საჯარო სივრცეში ამ ორი ხატის ერთმანეთთან დაჯახება იწვევს გაურკვევლობას და გაუგებრობას. მე ვფიქრობ, რომ ამაზე მსჯელობა, ამ საკითხების ირგვლივ განათლების უზრუნველყოფა არის სწორედ იმის წინაპირობა, რომ ეს ორაზროვნება გაქრეს, ეს გაურკვევლობა გაქრეს და ქალებიც უფრო თავისუფლად და ბუნებრივად გრძნობდნენ, რომ ამ გარემოში ისინი მიღებული არიან ყველანაირ როლში, როგორც დედები, როგორც ქალები, როგორც მშრომელები, როგორც მოხუცები. მათ არ უნდა ცხვანოდეთ არც ერთ სოციალურ როლში საზოგადოების ნაწილად ყოფნა, თუმცა ჯერჯერობით ეს ასე არ არის ერთადერთი ყველაზე მოსაწონი და მიღებული ფორმა, როდესაც ქალი საჯარო სივრცეშია. ეს გახლავთ მოწესრიგებული ქალი, რომელიც კარგად გამოიყურება კულტურის ფარგლებში და ნორმებში იქცევა. სხვა ნებისმიერი ოდნავი გადახვევაც არ არის მოწონებული. თუ კი ჩემს ცხოვრების წესს, ჩემს განრიგს, ან თუნდაც სხვა არჩევანებს ხელს უშლის ძუძუთი კვება, მე ამის გამო წესით და რიგით არ უნდა შემარცხვინონ, თუმცა ამის გამოც ქალებს ხშირ შემთხვევაში არ ცხვენენ. პრობლემაა და ქალებს უნდა ქონდეთ იმის თავისუფლება, რომ გადაწყვიტონ რა უფრო მოსახერხებელია მათთვის და ეს არ უნდა იყოს არც სირცხვილის საგანი, არც საზოგადოების განსჯის საგანი, ბუნებრივია. თუ კი ქალის ინფორმირებული არჩევანი და გადაწყვეტილება ახალშობილის ძუძუთი კვებას გულისხმობს, მას ამ პროცესსა და პერიოდში აქტიური მხარდაჭერა სჭირდება, როგორც ოჯახის წევრების მხრივ, ასევე სახელმწიფო დონეზე. მედპერსონალის მხრიდან შესაბამისი ინფორმაციის გაზიარებით, დასაქმების ადგილზე საჭიროებების გათვალისწინებით, საჯარო სივრცეებში ინფრასტრუქტურის მოწყობით, საზოგადოების მხრიდან კი მიმღებლობით.